ქრისტიანმა იცის ღმერთის ადედებას, აი ახალი ადამიანი რომ მოდი სულ ახალი ადამიანს არ უცხოვრია ქრისტიანულად. ერთ-ერთი მე რასაც ვეუბნები არის ის რომ აი ადამიანი ხო ზის ჩემ თვალწინ და ვესაუბრები და ვეუბნები ხოლმე რომ ალბათ მრავალ თქვენგან გახსოვს ვისთანაც ეს მისაუბრია. აი ამდენი ხანი გესაუბრებოდი და სად ვიყურები მე? შენ გიყურებ. რატო გიყურებ შენ? რატო არ ვიყურები იქეთ? აი ესე რატო არ გელაპარაკები? იმიტომ რომ შენ აქ ხარ. მე რეკითხავ სხვა ხოლმე. როცა ღმერთს ელაპარაკები, შენი გონების ყურადღება სად არის მიმართული? როგორც წესი ადამიანები მრავალი ეკლესიური წლების გავლის მერეც და ახალმა მithumetes ხშირად იბნევიან და არიციან რა უპასუხონ. აი ღმერთს ველაპარაკები, სად უნდა იყოს აზრი? ყურადღება მიმართული. და იბნევიან. ამაზე პასუხი არსებობს, ეს ჩვენი თეორიული ცოდნის დეფიციტიც არის. წმინდა წერილშიც არის და 2000 წლოვანი ქრისტიანული ცივილიზაცია მეუბნება ამას. გულში იგულისხმება არა მატერიალური ორგანო, არამედ შიდა ცხოვრების ადამიანის სულიერი ცხოვრების ცენტრი, რომელიც სადღაც ანატომიური გულის ზემოთ არის. იქ რატომ იქ? იმიტომ რომ ღმერთს რეალურად იქ შეხვდები.